წალკაში ამინდის გაუარესების შედეგად მოსახლეობა ზამთარს მომზადებელი შეხვდა. ნადრევმა თოლმა ადგილობრივებს კარტოფილის მოსავალი გაუნადგურა. ტემპერატურის მკვეთრად კლების გამო მოსახლეობამ შეშითა და თივით მომარაგება ვერ მოასწრო, რაც მათთვის დიდი პრობლემაა. რაიონში ბუნებრივი აირით მოსახლეობის მხოლოდ 30% მარაგდება. დანარჩენი სოფლები კი შეშის იმედად არიან დარჩენილები. წალკის გამგეობაში იმედს გამოთქვამენ, რომ ყინვა დიდხანს არ გასტანს, წინააღმდეგ შემთხვევაში მოსავლის რეალიზება ძალიან დაბალი იქნება. Ცუდროთ რომ გაგვითხოვდა ეს მინდორიდან ბაღი უკვე კარტოფილები ჯერ არაა შემოტანილი. არ ველოდებოდით ასეთ სამთარს. შეშა ეს თივა ყველაფერი ხალხს 80%-ს მოსამზადებელი აქვს. არავინ არავინ საერთოდ არ მოდის და ამ ხალხს არ კითხულობს რომ როგორ დაგეხმაროთ არა პირობები შეგიქმნათ. ნადრევი ზამთარი მოგვივიდა, ფელი დარაკოვი არის, არწივანი არის, კოხტა არის, კაფთ ის არა ქვია მას ხადიკი ამჟამად ტბეთი არის, მაგათ დარჩათ კარტოფილი ამოსაღები, მაგრამ დიდი რაოდენობით აღარ არის. და მაგაზეც ჩივის მოსახლეობა რომ ანუ რეალიზება არის წელს ძალიან დაბალი. შაშანა ამ დროს ამ პერიოდში თითქმის 9 ნახევარზე მეტი გასაღებული რეალიზებული იყო მოსახლეობის მიერ.